რა წინააღმდეგობები იყო ისეთი გამსახურდიას და დანარჩენ პოლიტიკურ ძალებს შორის, რომ ფაქტობრივად მათ არ მიიღეს მონაწილეობა არჩევნებში და თავიანთი არჩევნები ჩაატარეს? აი, ამის დაძლევა რატო ვერ მოხდა თქვენი აზრით? Ну, ай სიები ნახე კონგრესის არჩევნებში პარტიების. აღმოაჩენ, რომ ფილოსოფიის დოქტორები და ქურდები და დელეცები ერთ სიაში წერია. ეკლექტური იყო. ეკლექტური კი არისო, ოღონდ ამის ჯინაზე ყოფილიყო ყველაფერი რა, გამსახვი, იმიტომ რეალური გამოთავისუფლებელი ეს იყო. თქვათ პირდაპირ, ნუ ესე იყო და ასეც მოხდა სხვათა შორის, ხო? და ყველა მეთოდს მიმართავდა საბჭოეთი რა. ნუ უშიშროება უფრო. დამოუკიდებლობის გამოცხადებაზე მინდა გკითხოთ. ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო საქართველოს ისტორიაში. პერიპეტიები მაინტერესებს, როგორ ხდებოდა, მათ შორის ტექნიკურად როგორ ხდებოდა, როგორ რატომ მაინც და მაინც იმ დღეს როცა გამოცხადდა და რა განცდა და ემოცია არსებობდა იმ პერიოდში საქართველოს წარმომადგენლობით ორგანოში, რომელმაც ეს გამოცხადა. Ну, ჩვენ ფიქრობთ ამაზე, ხო, რომ უნდა გამოგვეცხადებინა, ამიტომაც აგვიჩიეს პროგრამაში ეგვეწერა. ახლა დრო, მართალი ხარ, მნიშვნელოვანია როდის საკეთო. და რეფერენდუმის გარეშე გამოცხადებინა, სრულიად ლეგიტიმური იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ხარ მოგვიტყობი ამ ლოზუნგით აგვიჩიეს. ანუ ხალხის ნება ეს იყო. რო გამოგვეცხადებინა, რა პრობლემა იყო? პოლიტიკური ოპონენტების დეონაზე რა სიტყვით? ის იყო ეს ბრალდებაც, რომ მაგალითად ედპ-ის მიტინგის დარბევა და კი პოლიტიკური ოპონენტების დეონა რა არის აქედან თქვენი აზრით? დღევანდელი გადმოსახედით სამართლიანი და საფუძვლიანი და რა? მე ვთვლი, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი მკარვები არ ქონდა სამართლიანი იქნებოდა რუსთავის განთავისუფლება. მაგრამ ჩვენ თვითონადგან მიტინგები ქონდა. უკვე ეს გახდა ესეთი, ასაწორი და ასაწორი რა. და საერთოდ თვლიდი, რომ აი რიგაში საპარლამენტო არჩევნები, რაც გამოვაცხადე კიდე, სხვაშორის დაუბერდეთ რა, ვიფიქრე გამოვაქვეყნებ და მე ზვიად და ზვიად დავედი და ვუთხარი რომ აესია რა და დამეთანხმა დილით. 4 საათში არჩევნო კანონი მოამზადოთ და ჩავავარდი ჩემი ჩემი. ეს უნდა ჩატარებულიყო არჩევნები.